მოგესალმებით. Მე ნანა დოიჯაშვილი ვარ და მინდა ჩემი მოსაზრება გაგიზიაროთ პოპულარჩის შესახებ. ეს არის საიტი რუსული ენის შემსწავლელთათვის. აი უკვე მეორე დონეს გავდივარ და ვარ ძალიან კმაყოფილი იმით, რომ რაც ამ პროგრამაში ჩავერთე, ჩემი რუსულის ცოდნის დონე შესამჩნევად ამაღლდა. ეს ვიდეო გაკვეთილები შეგიძლიათ ჩართოთ ნებისმიერ დროს. გაიმეოროთ რამდენჯერაც გინდათ. Და რაც ყველაზე მთავარია, გაკვეთილები ძალიან მარტივი და ყველასათვის გასაგებიანითა ახსნილი. ამასთანავე გაკვეთილების საფასურიც ყველასათვის ხელმისაწვდომია. ამიტომ მე გირჩევთ ჩაერთოთ ამ პროგრამაში და შეისწავლოთ რუსული ენა სახლიდან გაუსვლელად. და ბოლოს, მადლობა მინდა გადაუხადო პოპულარშჩის დამფუძნებლებს იმისათვის, რომ შესაძლებლობა მოგცეს ასე მარტივად შეგვესწავლა რუსული ენა.